რეალური თვითმმართველობა იცით რომ არის, ეს არის ფინანსური დამოუკიდებლობა მუნიციპალიტეტებისათვის, ქონებრივი გამიჯვნა და მატერიალური რესურსების განკარგვა. Თუ ესენი და დელეგირება რომელსაც მთავრობა გვპირდება რომ გადმოცეს თვითმმართველობას, ეს არის რეალური თვითმმართველობა. Ამიტომ ჩვენ აი ამ უფლებამოსილების გაზრდას თვითმმართველობისათვის და ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისათვის რა თქმა უნდა ვეთანხმებით. გაერთიანებიდან გამომდინარე არის ორსაფეხურიანი თვითმმართველობა. ფაქტიურად, როდესაც მუნიციპალიტეტი შეიქმნება, ყველა უბნებში უკვე 10 და 15 კაციანი თვითმმართველობის ერთეულები იქნება ადგილზე, სადაც უფრო ახლოს იქნება მისული მოსახლეობასთან. ამიტომ ეხლა ფაქტიურად მარტო არის წარმომადგენლები თითოკაცი, რომელიც ადგილზე მაგალითად იმ საკითხებს ისევ ერწყვიტავენ, როგორც მაგალითად 10 კაციანი და 15 კაციანი სათათბიროები.